მთავრობაში და წაუყენეს თუ არა ულტიმატუმი რესპუბლიკელებმა საქართველოს პრემიერ-მინისტრს. დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკელების ლიდერი, ერთ-ერთი შემოვა ეხლა სტუდიაში. საღაო მშვიდობის, გილოცავთ ხელისუფლებაში, ეხლა უკვე ნამდვილად მოსვლას დავძანდით თუ შეიძლება. ბატონო დავით, რა მოხდა რეალურად? ეს იყო ინფორმაცია, რომელიც გავრცელდა, რომ რესპუბლიკელებმა მოითხოვეს საკუთარი კვოტები, ასე ვთქვათ, მთავრობაში. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლებელი იყო მათ დაეტოვებინათ კოალიცია. და დაიშლებოდა კოალიცია. დაიშლებოდა კოალიცია. ოღო, რა მძიმე ტერმინებია. კოალიცია საფერე არ ემუქრება, ეს დადასტურდა მორიგჯერზე. რამდენიმე წუთის წინ ვიცე-პრემიერმა ბატონმა კახიკალაძემ ბრძანა, რომ ჩვენ ვართ კოალიცია, მთავრობა კოალიციურია, კოალიციურობისგან გადადგმული ნაბიჯია. ამ სიტყვებით დაიწყო პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის შემადგენლობის დასახელება, რომ კოალიცია ვარ და კოალიციური ინტერესები არის. ჩვენ საერთოდ არ ვიყავით მოსურნე აი ახლა ამ დღეებში მთავრობის სრულების. ბევრს გახსოვთ, ალბათ, მე საჯაროდაც ვთქვი ყიფიანის გადადგომამდე ერთი დღით ადრე, რომ მეშვიდე მინისტრს ვერ ხედავ, არ ჩანს მეშვიდე მინისტრი, იმიტომ რომ ყიფიანს ჰქონდა დეკლარირებული, რომ არაპირებდა წასვლას, მას შემდეგ, რაც ხოკრიშვილი გადადგა. იმიტომ რომ არავითარი ნიშანი სამთავრობო პოლიტიკური კრიზისისა ქვეყანაში არ არის. ჩვენ სხვა ტიპის პრობლემები გვაქვს, ეკონომიკური ხასიათის ძირითადად. ამიტომ ჩვენ ვარაუდობდით, რომ ეს საგაზაფხულო სესია ჩაგვემთავრებია და თუ მერე იქნებოდა ბუნებრივი კანონიერი საჭიროება იმისი, რომ მთავრობას განახლებულ შემადგენლობას მიეღო ნდობა, ეს ყოფილიყო ცოტა მოგვიანებით. მაგრამ რა კი მოხდა ასე? ამიტომ ძალიან ოპერატიულ ვითარებაში ხდებოდა მთავრობის დაკომპლექტება. ჩვენ რესპუბლიკელებმა ძალიან კორექტულად მოგზალებულად შევთავაზეთ იმას, რასაც ვამბობთ, რომ ჩვენ შევთავაზეთ, რომ ჩვეულებრივ ასე ხდება ხოლმე მთავრობის სრულებების დროს, ასე ხდებოდა მერების და გამგებლების შერჩევის დროს, მაშინაც ბევრჯერ ვილაპარაკეთ და ამაზე სიის შედგენის დროს, რომ თითეული პარტია საკუთარ კანდიდატს წარადგენდა ან არ წარადგენდა ამა თუ იმ პოზიციას. ისე ძალიან გემოვნება ქონიათ რესპუბლიკელებს, უფრო თავდაცვის მინისტრი რომ მოითხოვეთ. ჩვენ შევთავაზეთ, ჩვენ არ მოგვითხოვია, ჩვენ შევთავაზეთ. ვის ქვენი ხავით ხო შემთავაზებელი, ბატონო დავით? კი, ჩვენ კონსულტაციები იყოს. ერთი წუთი ჩალვა. აი, ძალიან საინტერესო მომენტია. ერთი წუთი დავასვენე. მინიმუმ რა ეხლა დავიჭირო რაღაცაში. დავით ბერძენიშვილი შესთავაზა, გართულია ბერძენიშვილის რამე შეჭერა და დამერწმუნე, მაგრამ ისა ნახოთ თუ დაიჭერ ამაში. თქვენი ყავით თუ არა პირადად ვინ შესთავაზეთ, რომ თინა ხიდაშელი უნდა დაენიშნა ირაკლი ღარიბაშვილის თავდაცვის მინისტრად? არა, პირადად მე არ ყოფილვარ. მე გეტყვით ვითარება როგორი იყო იმ ოპერატიულ ვითარებაზე. ერთ-ორ წუთს თუ მაცლი ხარწააგებს გადაცემა. გააჩერეთ ხანდა ხალხეს გიშლით. ოთხშაბათი დღე იყო, მოწყენილი ვართ მეათე ბოლო რიგში. პირველ სავარძელზე ვზივარ მე როგორც ფრაქციის თავმჯდომარე, ჩემს გვერდით თინა ხიდაშელი ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე, შემდეგ ვახტანგ ხმალაძე. არის განცხადებები, ნაციონალები აკრიტიკებენ ოცნებას, ოცნება აკრიტიკებს ნაციონალებს. ამ დროს ჩვენ რაცა ვსაუბრობთ, ბუნებრივია განვიხილავთ ამ პროცესებს და ამ საუბარში რაღაცა იდეები, აზრები გაგვიჩნდა და ნუ ბუნებრივია შემდეგ ეს განვიხილეთ რესპუბლიკური პარტიის შემადგენლობაში, ფორმატში და პარტიის თავმჯდომარე, პარლამენტის თავმჯდომარე, დეპუტაცია მსჯელობდით ამ თემაზე და მართლაც ყოველგვარი რაიმე რაღაცა მოთხოვნის მინიშნების გარეშე შევთავაზეთ, მოგვეწონა იდეა. დააკმაყოფილე, დააკმაყოფილებდა პრემიერ-მინისტრი ამას, ვიქნებოდით ჩვენ ძალიან კმაყოფილი. არ დააკმაყოფილებდა ამას, არაფერი არ იცულებოდა კოალიციაში რესპუბლიკელების მხრიდან და მე ძალიან კმაყოფილი ვარ
რომ პრემიერ-მინისტრმა ნიშნულოვნად მიიჩნია ჩვენი ეს შეთავაზება და ნაუყოთ იმ გარდა იმ რთულურთი კარგი შავაზერეს ერთ წუთით არა მხოლოდ პრემიერ-მინისტრ ჩვენ პოლიცაბჭოს ის ნაწილი უმრავლესობა პოლიცაბჭოს წევრებისა ვინც დეპუტატები ვარ და ვინც ქუთაისში საქმიანობთ და იმ დღეს იქ ვიყავით მოგეხსენებათ შევიკრიბეთ იქ პრემიერის შეთავაზება გაჟღერდა ანუ პარტია კოალიცია პრემიერი აი სუბიექტები იყო ვინც მონაწილეობდა ამ საკითხის გადაწყვეტაში არავინ მე არ შემიმჩნევია ვინმეს მიმართ ვინმეში რომ მათვის ეს საკითხი არ იყო მისაღები იქ ძალიან კვაფილი იყო დათო ესეთ შეკითხვა როდესაც თქვენ დაჯექით ბატონ დავით როცა ესეთი ნახილვა მოხდა და როცა უბრალოდ თქვენ პარტია შეიკრიბეთ რაღა მაინდამაინც თავდაცვის მინისტრის პოსტზე დაიწყეთ ლაპარაკი. არ მოგწონდათ როგორ მუშაობდათ თავდაცვის მინისტრი. რატო არ მოითხოვეს სხვა მინისტრი? ანუ წინასწარ ჰქონდათ ეს აზრი რომ თავდაცვის მინისტრი შესაძლებელია და მოდით აბა თინა როგორი იქნება ამ შემთხვევაში. თავდაცვის მინისტრის ამბავი მაინტერესებს. ერთი წინასწარო საერთოდ მინისტრების შეცვლას და ახალმთავრობას და ნდობას არ ვაპირებდით, ამას თქვენ დაგიდასტურებთ. რატო თავდაცვის მინისტრი? ყველა პოლიციაბჭოს წევრი, სადაც ჩვენ რესპუბლიკელები ყველანაირად ვცდილობდით, რომ არ დამდგარიყო ნდობის საკითხი ახლა. ჩვენ არ გქონდა არანაირი გათვლები, რომ უახლოეს დღეებში რესპუბლიკელები აღმოჩნდებოდნენ მთავრობაში, რომ ზაქარიაშვილის გარდა იქნებოდა კიდე ორი სხვა რესპუბლიკელი. იმ ვითარებაში, როცა ასეთ ოპერატიულ ვითარებაში აი ეს განხილვები დაიწყეთ, ამ ვითარებაში ჩავთვალეთ, მე მგონი სწორად გავთვალეთ, შევთავაზეთ და ძალიან ოპერატიული იყო პრემიერის პასუხი და კოალიციის პარტნიორების. ერთად მომგებიანი იქნებოდა ეს რესპუბლიკელებისთვის, იმიტომ რომ ირაკლი ალასანიას წასვლის შემდეგ ეს რასაკვირველია რესპუბლიკელებისთვის არის ძალიან ერთი კოზირით მეტი, იმიტომ რომ მორჩება ერთგვარ პრორუსულობაზე და ასე შემდეგ. მე მგონი რესპუბლიკელებზე მეტად ეს მთავრობის კოალიციის სხვა ნაწილისთვის უფრო ის რომ თინა ხიდაშელი ნებისმიერ ადგილას იქნება ეს პარლამენტი, თუ იქნება ეს მთავრობა, თუ იქნება ეს ევროპარლამენტი, საპარლამენტო ასამბლეა, ქართული ხელისუფლებისთვის ძალიან ღირებული ადამიანია, ღირებული პოლიტიკოსი, ეს ვიცი. ჩვენ სხვათა შორის დიდხანს ვიმსჯელეთ იმ პირობებში, რამდენიმე საათი ვიმსჯელეთ იმ ოპერატიულ ვითარებაში, გაგვემეტებია თუ არა. იმიტომ რომ ხიდაშელი ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე არ არის მარტო. ხიდაშელი არის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში ლიბერალების ფრაქციის ვიცე-პრეზიდენტი. თინა ხიდაშელი არის ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ევროსაბჭოში. ის ატარებს ხოლმე პოლიტიკურ კომიტეტს. ამიტომ ჩვენ გვიღირდა თუ არა ხიდაშელის და გადაწყვეტეთ რომ ასევე გიგლა აგულაშვილი, რომელიც ძალიან წარმატებული თავმჯდომარე იყო. როგორ დათანხმდათ პრემიერი? იმიტომ რომ ჩვენს რეპორტაჟშიც იყო, ყველას ახსოვს ეს ავთენტურობა ჯერ არ არის დადასტურებული, მაგრამ პრემიერის მხრიდან არც თუ ისე სასიამოვნო საუბარი თინა ხიდაშელის მისამართით. მე მაქვს ასეთი ინფორმაცია, რომ ამ საუბრის მოსმენის შემდეგ ხიდაშელი ძალიან გაბრაზებული იყო და კახეთიდან აღარ ჩამოდიოდა არჩევნების წინ. ანუ ეს ჭორაობა რომ გვერდზე გადავიდა, პირდაპირ ის ფაქტი ხო, რაც ახლა რეპორტაჟშიც იყო. დაალაგეთ რესპუბლიკელებმა ამის შემდეგ ხიდაშელსა და გარემოშიშო. მე და თინა ხიდაშელი ძალიან მალე დავბრუნდით საგარეჯო და როგორც კი გავიგეთ, რომ თინა მოიგო მაჟორიტარული ოლქი, მე მასთან ერთად ვიყავი საგარეჯოში. ეს ისე გახსენებისთვის, რაც შეეხება ურთიერთობებს, თინა ხიდაშელი დავით უსუფაშვილთან და ჩემთან ერთად დიდი ხნის განმავლობაში იყო კოალიციის პოლიტიკური საბჭოს წევრი. ჩვენ უამრავი შეხვედრა ვქონია სხვადასხვა ფორმატში პრემიერ-მინისტრთან, მანამდე შინაგან საქმეთა მინისტრთან, ამიტომ ეს საკითხები ჩვენ არასოდეს არ დაგვისვამს და არ დაგვიწყია ამის გარკვევა ახლა რამდენად მისია ეს ტექსტი თუ არა ტექსტი. ეს არ არის არსებითი და საინტერესო. ბატონ დავით, ესეც შეკითხვა. კოალიციურ რეჟიმთან ახლოს მივდივართ. კოალიციური პარტიული რეჟიმი მნიშვნელოვანია. ნიშნავს რომ თქვენს მიერ წარდგენილი და დანიშნული მინისტრები
არა მარტო პიროვნულად აგებენ, არამედ პარტიულადაც აგებენ პასუხს. ეს არის რესპუბლიკური პარტიის წარგზავნილები იქ და თუ რამე იაღლიში მოუვიდათ ღმერთმა არქნას, იქ კორუფციაში გაიყვნენ სხვები და მსგავსი რაღაცები მოხდარა, არა მარტო ეს ხალხი, არამედ პარტიაც გარკვეულწილად დარტყმის ქვეშ დგება. ესეთი რამ არ ყოფილა ჯერ საქართველოს. რესპუბლიკური პარტია. ესია ადასტურებთ ამას. რესპუბლიკური პარტია ძალიან სანდო პარტნიორია კოალიციის. ეს კოალიციის დამფუძნებელმა რესპუბლიკური პარტიის ყრილობაზეც განაცხადა დაგიფასა ბიძინა ივანიშვილმა რომ არ მიხევით ალასანიას და მიზნებს არა მარტო ჩვენ როგორ უნდა მივყოლოდით სანამ ალასანიას საერთოდ პრობლემა გაუჩნდებოდა რესპუბლიკურმა პარტიამ ოფიციალური დოკუმენტი გამოაქვეყნა მიმართეთ კოალიციას და მთელ საზოგადოებას რომ კოალიცია შირდება მოდერნიზაცია ჩვენ ჩამოწერეთ თემები რომლის დიდი ნაწილი ეხლა განხორციელების პროცესია პროკურატურის რეფორმა, შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა, სპეცსამსახურების იქედან გაყოფა, ეს მხოლოდ ჩვენი იდეები კი არ არის. ეს არის ჩვენ ტემპების დაჩქარება. ეს გვეწერა ყველაფერი საარჩევნო პროგრამაში და ნორმალური სანდო პარტნიორები ვართ ამასთანავე რესპუბლიკელები ვართ, ეს ვართ პარტია. პარტია კოალიციაში და რესპუბლიკელების ისე როგორც ჩვენი პარტნიორები ხელს უწყობთ კოალიციურობის დას. ჩვენ როგორი ვითარება ქონდა? პარლამენტი არის კოალიციური. თვითმართველობებში კოალიციურობა არის მნიშვნელოვანი წილა, თუმცა უმჯობესია იყოს უკეთესი და ამის პერსპექტივები არის. თავრობა ჩვენია იყო არც კოალიციური, არ იყო არც კოალიციური, არც ერთპარტიული, ის იყო პრაქტიკულად ტექნოკრატიული და უპარტიო. მას შემდეგ რაც სამი რესპუბლიკელი მინისტრია იქ უკვე ოცნების წევრები რომლებიც თავრობაში არიან, ისინი უკვე ოცნებას წარმოადგენენ. იქა ეს ორი პარტია წარმოადგენილია, ჩვენ ყველანაირად უწყობთ ხელს ჩვენს პარტნიორ პარტიებს კოალიციური შეთანხმების გზით წავალ ჩვენ არჩევნებამდე. ესა პოზიტიური პროცესი, რისკი არის. საპარლამენტო თანამდებობები დატოვეს ჩვენმა წამყვანმა ფიგურებმა და მეტი პასუხისმგებლობა აიღეს აღმასრულებელ ხელისუფლებას. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა წარმატება გისურვოთ. სხვათა შორის თქვენ ახლა ახსენეთ არჩევნები და ძალიან საინტერესო რეპორტაჟს ნახავს მაყურებელი ნატა ქაჯაიას მიერ მომზადებულს. დავსვით ასეთი კითხვა, ხვალ რომ იყოს არჩევნები, რომელ პოლიტიკურ პარტიას მისცემდით ხმას? დღევანდელი თქვენი პოზიციებიდან გამომდინარე, როგორც ჩანს, ფლაგმანი ხდება კოალიციაში რესპუბლიკური პარტია. წარმატებას გისურვოთ. რას უკარგათი ხავთ? ინგა, რას უპირებ რესპუბლიკური პარტია? ვის რას უპირებ? ინგა გადაკიდო რამე ფლაგმანი.